მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. საქალაქო სასამართლოში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირი დამნაშავეცნო. პროცესის მიმდინარეობას ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ესწრება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში პოლიტიკური პარტიების 17 წარმომადგენლის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. საქმე ეხება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ შედგენილ სამართალდარღვევათა აუქს, რომლის მიხედვითაც სტრუქტურა 17 ფიზიკურ პირს პოლიტიკური პარტიებისთვის გადაიცხული თანხების წარმომავლობას ედავება. დღევანდელ პროცესს 15 ფიზიკური პირი ესწრება. დღეს ადვოკატებმა პროცესზე დააყენეს შუამდგომლობა. კერძოდ მათ მოსამართლეს მოსთხოვეს, რომ სხდომა გადადებული იყო, ვინაიდან დღეს არის კვირა დღეს და მათ სტრუქტურებიდან ოფიციალური დოკუმენტების გამოთხოვა ვერ მოახერხეს, თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ამის შემდეგ უკვე სასამართლოს მათ გამოუცხადეს უნდობლობა და მოსამართლის აცილების შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ არც ეს დააკმაყოფილა. ადვოკატებმა დღეს წარადგინეს სასამართლოს წინაშე მტკიცებულებები, კერძოდ მათ მიიტანეს ფიზიკური პირების სამუშაო ადგილების შესახებ ცნობები და ასევე საბანკო ანგარიშების ამონაწერები. მოსამართლემ არც ერთი შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა, რომ მხარეებს სამართლიან შეჯიბრებითობის პრინციპის აგებულ სასამართლოზე მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ ჩემმა ადვოკატმა კეთილბექაურობა დააყენა მოსამართლის აცილების საკითხი, რაც ასევე არ დაკმაყოფილდა და ვფიქრობ, ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და ყველა ის მოტანილი დოკუმენტი, რომელიც მხარეებმა წარმოადგინეს, არ დაკმაყოფილდა. როგორც უკვე გითხარით, სასამართლო პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. იმ შემთხვევაში თუ სასამართლო კონტროლის პალატის მიერ მოთხოვნას დააკმაყოფილებს, ფიზიკურ პირებს გადაიცხული თანხის 5 მაგი ოდენობის ჯარიმა დაეკისრებათ. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო. ქსნის სასჯელაღსრულების დაწესებულებაში გარდაცვლილი პატიმარი 21 წლის მიხეილ ბაზაზიანი წუხელვე სახლში გადაასვენეს. სასჯელაღსრულების სამინისტრო გარდაცვალების მიზეზად გულის შეტევას ასახელებს, რასაც ოჯახი არ ითანხმება და ირწმუნება, რომ პატიმარი მოკლულია. ბაზაზიანის ახლობლებს ინფორმაცია პატიმრის დაღუპვის შესახებ ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ მიაწოდეს. ფაქტთან დაკავშირებით სახალხო დამცველს ოფიციალური განცხადება ამ დრომდე არ გაუკეთებია. მიხეილ ბაზაზიანი სასჯელს ქსნის საპრობილეში ქურდობის ბრალდებით იხდიდა. მარწმუნებნენ პატიმრები, ეს არ იყო ერთი დანარეკი, რეკავდნენ რამდენჯერმე, ეხოცებოდი, რომ ნუ აღარ დარეკოთ, იმიტომ რომ არ მჯერავს, რომ ბავშვი არის გულით მკვდარი, იმიტომ რომ ბავშვი არანაირად არ არის გაშავებული. ექსპერტიზა ჩაუტარდა და გული გადაცვლილი არის, გულმა დავარტყამა. ატყვას მე არ ამჯერას რა ვიცი. პატიმრის გარდაცვალებას წინ უძღოდა გავრცელებული ინფორმაცია გლდანის მერვე საპრობილეში ბუნტის შესახებ, რომელსაც სახალხო დამცველი განცხადებით გამოეხმაურა. ომბუდსმენი მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარესა და ფიზიკურ პირს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლებელია ზიანი მიაყენოს როგორც პატიმრებს, ასევე მათი ოჯახის წევრებს და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოერეს დაწესებულების ყველა კორპუსი და არეულობის ან რაიმე ინციდენტის შესახებ ნიშნები არ აღინიშნება, განათქვამია განცხადებაში. ციხის ბუნტთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია სასჯელაღსრულების სამინისტრომაც უარყო. უწყებაში მიიჩნევენ, რომ მორიგი დეზინფორმაციის გავრცელება მიზანმიმართულად ემსახურება საზოგადოებების შეცდომაში შეყვანას. და სასჯელაღსრულების სამინისტრო აღწელებს განცხადებას პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო სასჯელაღსრულების სისტემაში პატიმრის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ღრმა მწუხარებას გამოხატავს და ამტკიცებს, რომ გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულ-სისხლს ზარხვთა მწვავე უკმარისობა გახდა. აღნიშნულთან დაკავშირებით სამინისტრო განცხადებას აღწელებს, რათა არ მოხდეს საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. სამინისტროს მიზანშეწონილად მიაჩნია მშავდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით საზოგადოებას შემდეგი ინფორმაცია ამცნოს. მიმდინარე წლის 5 ივლის სასჯელაღსრულების სისტემაში მშავდებული უეცრად გარდაიცვალა, გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულ-სისხლს ზარხვთა მწვავე უკმარისობა. მშავდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით 2012 წლის 5 ივლისს ისევე როგორც ყველა შემთხვევაში ამ ფაქტთან დაკავშირებით ექსპერტიზა ყისიერად დაინიშნა. სამინისტრო მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს თავი შეიკავოს ზემოთ აღნიშნული სამწუხარო ფაქტის წინასწარი შეფასებისგან, ნათქვამია განცხადებაში. და დღის სხვა სიახლეები: კოალიციის ქართული ოცნების წევრი კახა, კალაძე, გორის რაიონის, სოფლების, ქვემო, ატენის, წედისისა და ბნავისის და ელექტროფიკაციის დასახლების მოსახლეობა შეხვდა. მათი პრობლემები მოისმინა და მოსახლეობას ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გააცნო. ადგილობრივების განცხადებით მოსახლეობის დიდი ნაწილი შეხვედრაზე შიშის გამო ვერ მივიდა. ქვემო ატენში ვითარებას აკვირდებოდა გორის საკრებულოში ატენის დეპუტატი სიძე დიტო ჩანჩიევი, რომელიც მოსახლეობის თქმით დილიდან აფრთხილებდა მოსახლეობას, რომ ქართული ოცნების შეხვედრაზე არ უნდა მისულიყვნენ. ინფოცხრამ
ჩანჩიევთან გასაუბრებას სცადა, თუმცა მან შეკითხვებს აგრესიულად უპასუხა. არ დაწილი აქეთან კრიმინალები. ჩვენ ისეთ რაღაცას არ დაკვირდებით და ვერ გეტყვით და არ გეტყვით, რომელიც არ გაკეთდება და რომელიც არ გაკეთებადია, იმიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება ასე მოვდივართ და ასე ცხოვრობთ, ბატონი ბიზინაც ასე ცხოვრობს, რომ რასაც ამბობს, სიტყვა ამ ადამიანისთვის არის უპირველესი, ყველაფერზე მაღლა დგას, იმას გააკეთებს. ისი გაკეთებაც არ შეგვიძლია და რასაც ვერ გავაკეთებთ, იმას კიდევ ერთხელ გავაკეთებთ, ნამდვილად ვერ დაკვირდებით და არ დაკვირდებით. რამის 95% დაუსაქმებელია მთელი ახალგაზრდობა. ძალიან პრობლემებია, სუყელას პრობლემები მაქვს. სუყელას, მაგრამ ეხლა ხალხსა როგორ შეშინიან ეხლა თქვა სიმართლე. და მე კიდევ რაც მიზანი მამკლა, მე მამკლან სოფელში ტრაქტორი რაღაცა მოხლებს. ძალიან ხელები ვერ გავაკეთებთ ჩვენაგან. კაჭრეთში ავტოავარიის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და ორი მძიმედ დაშავდა. თბილისიდან კახეთის მიმართულებით მოძრავი ოპელის მარკის კერძო ტაქსი ტრაქტორს შეეჯახა. შეჯახება იმდენად ძლიერი იყო, რომ ოპელი რამდენჯერმე ამოტრიალდა შემთხვევის დროს. მანქანაში სამი ადამიანი იმყოფებოდა. 50 წლის მანანა მირიანაშვილი ადგილზე გარდაიცვალა. ტაქსის მძღოლი და მეორე მგზავრის სხეულის დაზიანებებით გურჯაანის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. გამოძიებას კახეთის საპატრულო პოლიცია აწარმოებს. მე მივიდიოდი კაჭრეთის მიმართულებით სახლში, უცავე და დამეჯახა, არც მოულოდნელად უკანიდან დამეჯახა რაღაც მანქანა. ეს ტრაქტორი და საპრესი გამააკვნით და მე ტრასის მეორე მხარე გადმომიყვანა. რომ მაშინ მივხვდი და დავინახე, რომ ეს მანქანა უკვე იქითა მხარე გაქანდა. ტრაქტორი გადავაყენე გვერდზე, ჩამოვედი და მივედი ის შველასად ხოვლობდნენ. ტრაქტორი მიდიოდა კაჭრეთის მიმართულებით, უკნიდან დაეჯახავს მუქი მანქანა. ეს ტრაქტორი შემოაბრუნა გზაზე და დაიკეტა. ეს მანქანა გადავარდა მარცხენა მხარეს. რუსთავის პარკის ტერიტორიაზე პროკურატურის ახალი შენობის აგებას 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალი და საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა ობელისკი შეეწირა. გუბერნატორი დავით კირკიდაძე აცხადებს, რომ მემორიალი აუცილებლად დაიტკმება, თუმცა მოსახლეობას ამ დაპირების არ ჯერა, მათი თქმით, ასე დაპირებას ხელისუფლება უკვე 2 წელია იძლევა. მემორიალი 8 აგვისტოს წელს მე იქნება და იქნება იქ სადაც იყო აფხაზეთში დაღუპულების მემორიალი და იმ ადგილზე ახალგაზრდობის პარკში შენდება პროკურატურა. თუმცა ნამდვილად ერთი რამი შემიშიმილია დაგარწმუნოთ, რომ გმირების მემორიალი როსტოვში იქნება საკმაოდ კარგ ადგილზე. Ну, არავის არ მოსურს, ესე გუსი საღმოთი იყვნენ აქ, შეგროვილი იყვნენ მთელი ეს მეზოები და ამაზე იყო მთელი ამბავი. ამოსახლობის შენობების მაგივრად აშენებული იყო რად მემორიალი უკეთესი იყო. ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ ნამლისხევში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ვარტმანიძეების ოჯახი დახმარებას ითხოვს. ვარტმანიძეებს სახლი 8 წლის წინ დაეცვათ. მათ ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით მეცხრე არხი ქედის მუნიციპალიტეტის გამგებელ სირაკლი ბარამიძეს დაუკავშირდა, რომელმაც განაცხადა, რომ პრობლემის შესახებ არაფერის მენია. ვარ უმუშევარი. გიძლიერად გაჭირებული მყავს ორი შვილი, ცოლი და მე. არანაირი შემოსავალი არ არის. სამყაროთ ვარ და ვითხოვ თავრობისგან დახმარებას. საღამო საათები იქნება და არავინ არ იცოდა, როცა ხანძარი გაუჩნდა და ესე იგი სანამ მოვიდო და დამხმარე და ეს სახანძრო მანქანები თითქმის ძალიან დაიწვა სახლი. სახლიდან ამათ არ გამოუდენად ერთი სკამიც. სადვარ ნებისმიერ ინვესტორს გადავუხადო, იმდენი მადლობა რამდენ ადამიანსაც დაასაქმებს ამის შესახებ. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა თბილისში ვაზისუბნის ტერიტორიაზე ახალი უბნის მშენებლობის დაწყების პრეზენტაციაზე განაცხადა. მერაბიშვილმა პროექტის ავტორებს მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ პროექტში 3000 ადამიანია დასაქმებული, რაც უმუშევრობის პრობლემის მოგვარებას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. პრემიერმა დასაქმებულთა შორის ყველაზე ახალგაზრდა და ყველაზე ასაკოვანი ტრიბუნასთან მიიღმოდა მადლობა გადაუხადა. მისი თქმით, მთავრობა ყველაფერს გააკეთებს, რათა ქვეყანაში გაჭირვება, სიღარიბე და უმუშევრობა ყოველდღიურად შემცირდეს. ამ შენობაში დასაქმებულია 16 წლის და 68 წლის მამაკაცები, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანაა, რომ მივცეს საშუალება არა მარტო ახალგაზრდებს, არამედ საშუალო და უკვე ხაშიში შესულ ადამიანებს კონდეთ საქმე, კონდეთ დასაქმებულები იყვნენ, შეიტანონ საკუთარი შემოსავალი საკუთარ ოჯახში, რათა საქართველოში აღარ იყოს უმუშევრობა, რათა საქართველოში აღარ იყოს არცერთი გაჭირებული ოჯახი. დღეს სამების საკათედრო ტაძარში უწმინდეს დავინტარეს ილია მეორე საკვირაო წირვა ლოცვას აღავლენ. წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქი იქადაგებს და მრევლს დალოცავს.
საბურთალოს რაიონის ნაწილს დღეს 12 საათიდან გაზმომარაგება შეუწყდება. ყასტრანსგაზის ინფორმაციით, გაზმომარაგების შეწყვეტის მიზეზი რეაბილიტაციო სამუშაოებია. როგორც კომპანიაში აცხადებენ, გაზმომარაგება დროებით შეწყდება შევარდნაძის ასათიანის ზაქარიაძის ქუჩებზე, საბურთალოს ქუჩის 57-77, ყაზბეგის გამზირის 18-ე, მე-20 და ვაჟა-ფშაველას გამზირის 27-ე და 29-ე კორპუს, ასევე ჩიხის მე-3 და მე-5, ნუცუბიძის მე-2 და 50-ე კორპუსების ჩათვლით დელისის ზემო ვეძისის მეგრელაძის ქუჩების კერძო სექტორს. გაზის მიწოდება აღდგება ეტაპობრივად 9 ივლის 9 საათიდან. 9-10 ივლისს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ძლიერი წვიმა მოსალოდნელი. დღისით ტემპერატურა 28-30 გრადუსი იქნება, ხოლო 9-10 ივლისს კი იქნება ძლიერი წვიმა, რომლის დროსაც პატარა მდინარეებში შესაძლოა წყალმოვარდნები დაფიქსირდეს. აღმოსავლეთ საქართველოში, მაღალმთიანეთში და კახეთში სეტყვა მოსალოდნელი. 9-10 ივლისს ჰაერის ტემპერატურა ქვეყნის ტერიტორიაზე 20-25 გრადუსი იქნება. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. რუსეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 151-მდე გაიზარდა, ათობით ადამიანი კი საავადმყოფოებში რჩება. კრასნოდარის რეგიონში 9 ივლისი გლოვის დღედ გამოცხადა. სტიქიის ზონა ქვეყნის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა მოინახულა. ასე გამოიყურება კრასნოდარის მხარე წყალდიდობის შემდეგ. დატბორილია 13,000-მდე საცხოვრებელი სახლი. შეწყვეტილია სატელეფონო კავშირი. უსაფრთხოების მიზნით რამდენიმე დასახლებულ პუნქტში გათიშულია ელექტროენერგია. შუქისა და გაზის გარეშე ამ დრომდე 30,000-მდე ადამიანი რჩება. ხელში პატარა ბავშვი მეკავა, სახლიდან ვერაფრით გადარჩენა ვერ მოვახერხეთ. ყველაფერი განადგურებულია. ბოლო მონაცემებით დაღუპულთა რაოდენობა 150-ს აჭარბებს. დაღუპულთა უმრავლესობა მოხუცები არიან. რამდენიმე ადამიანი ამ დრომდე უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლება. წყალდიდობა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. ორი თვის ნალექი ერთ დღეში მოვიდა. თავის გადასარჩენად ადგილობრივი მცხოვრებლები სახლის სახურავებსა და ხეებზე მიდურებოდნენ. Такой стихии, собственно, не было у нас. Сгავსი მასშტაბის სტიქიური უბედურება არ გვახსოვს. ასეთ მოკლე პერიოდში ამდენი ნალექი ერთად ჯერ არ მოსულა. სტიქიასთან გამკლავების საშუალება ფაქტიურად არ არსებობდა. რუსეთის პრეზიდენტმა სტიქიის ზონა ვერტფრენიდან დაათვალიერა. მოგვიანებით კი კრასნოდარის გუბერნატორს შეხვდა. ვლადიმერ პუტინმა საგამოძიებო კომიტეტს მომხდარის გამოძიება დაავალა. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს თხოვე, რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების კმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოთ იმის დასადგენად, თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გაეფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. დაღუპულთა ოჯახები კომპენსაციის სახით 2 მილიონ რუბლს მიიღებენ. ადგილობრივმა ხელისუფლებამ 9 ივლისი კრასნოდარში გლოვის დღედ გამოაცხადა. ლინჩის წესით გასამართლება ავღანეთში. ქაბულის სიახლოვეს პარვანის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში ღალატში ეჭვმიტანილი ახალგაზრდა ქალბატონი ჯერ აწამეს, შემდეგ კი საჯაროდ სიკვდილით დასაჯეს. მკვლელობის ამსახველ ვიდეო მასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს. შემთხვევის ადგილზე შეკრებილი სოფლის მცხოვრებლები სადამსჯელო ქმედებას შეძახილებით შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით, მამაკაცი, რომელმაც ქალს ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში 5 ტყვია ისროლა, ტალიბანის მებრძოლია. ადამიანის უფლებათა დამცველები ბოლო წლის განმავლობაში ავღანეთში ქალების წინააღმდეგ ძალადობის მკვეთრი გაზრდის გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ის რაც მოხდა, შოკის მომგვრელია. მსგავსი დანაშაულის მიმართ ნულოვანი ტოლერანტობა უნდა არსებობდეს. ქაბულიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მსგავსი რამ ხდება. ხელისუფლება კი ამ დროს დუმს. სავარაუდოდ იმ ქალბატონს შვილები ჰყავდა. მას თავის დასაცავად ერთი სიტყვაც არ უთქვამს. ჩვენ ქალებმა აუცილებლად უნდა ვიღონოთ რამე ამ ძალადობის შესაჩერებლად. ლიბიაში ამომრჩეველთა ხმებს ითვლიან საარჩევნო უბნები. ქვეყნის მასშტაბით საღამოს 8 საათზე დაიხურა. წინასწარი შედეგები დღეს საღამოს გამოქვეყნდება. საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ქვეყანაში შემდგარ არჩევნებს წარმატებული უწოდა. 60 წლის შემდეგ თავისუფალ არჩევნებს ტრიპოლიში მთელი ღამის განმავლობაში ათასობით ადამიანი აღნიშნავდა, თუმცა ვითარება კვლავ დაძაბული რჩება ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში, სადაც საპროტესტო ტალღა არ ცხრება. კადაფის რეჟიმის შეცვლის შემდეგ ნავთობის მდიდარ ბენღაზის რეგიონში მოსახლეობის ნაწილი ავტონომიას ითხოვს. Нас ровно сейчас. Давай, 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 давай.
შეერთებულ შტატებში რეკორდული სიცხე გრძელდება ქვეყნის აღმოსავლეთ სანაპიროს გასწვრივ ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს. განსაკუთრებით ცხელა ვაშინგტონში, ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში. ვაშინგტონში 1930 წლის შემდეგ პირველად პლუს 41 გრადუსი დაფიქსირდა. უჩვეულო სიცხეს მსხვერპლიც მოყვა დაღუპულთა შორის ერთი ჩვილია. მეტეოროლოგიური პროგნოზით მოსახლეობა შვებას ხვალიდან იგრძნობს. კანადიდან შემოსული ცივი ჰაერის მასები ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით დაწევას განაპირობებს. Უჩვეულო შეჯიბრი ფინეთში უკვე მეოთხე წელია ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში ერთ-ერთ სოფელში ცოლის ტარების მსოფლიო ჩემპიონატი იმართება. სოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული მამაკაცები ზურგზე ცოლმოკიდებულები ერთმანეთს გარბენაში ეჯიბრებიან სირბილის დროს მათ გზაზე დაბრკოლებების გადალახვაც უწევთ. ჩემპიონატი ზედიზედ მეოთხე ფინელმა იურისტმა მოიგო წყვილმა 294-მეტრიანი მანძილი 57 წამში დაფარა. გამარჯვებულს ჯილდოსთან ერთად საჩუქრად მეუღლის წონის ოდენობის ლუდი გადაეცა. Ფესტივალი არდგენი დღეს იმერეთში გადაინაცვლებს წყალტუბოს ცენტრალურ პარკში კონცერტს იმერეთის სხვადასხვა რაიონის ფოლკლორული ანსამბლები გამართავენ არდგენის 3 ივლისს ყვარელში გაიხსნა. რეგიონული ტურნეს ფარგლებში ღონისძიებები ყვარელსა და სამეგრელოში ჩატარდა წყალტუბოს შემდეგ ტურნე ჩოხატაურში გადაინაცვლებს 12 ივლისს კი ფოთის კონცერტით დაიხურება. თბილისში 14 ივლისს ლუდის ფესტივალი გაიხსნება. ორგანიზატორების განცხადებით სტუმრებს ლუდს და სხვადასხვა გასართობ ღონისძიებებს შესთავაზებენ. ფესტივალის განმავლობაში პრიზებიც გათამაშდება, ღონისძიება ვარდების მოედანზე გაიხსნება. ფესტივალის დაწყებამდე ორგანიზატორებმა ლუდის მოყვარულებს ჩარდენის ბაღში უმასპინძლეს, სადაც ლუდის ფესტივალზე დაგეგმილი ღონისძიებები გააცნეს. ლუდის ფესტივალზე ტრადიციულად შევთავაზებთ ძალიან ბევრ ლუდს, ცივს, ასევე შევთავაზებთ ცოცხალ მუსიკას და ბევრ გასართობ თამაშს. ღონისძიებას სადაც შეიძლება მომსმელებს პრიზების მოგება. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 3 საათზე დაუბრუნდებით დარჩით ჩვენ სახლზე.